სექტემბერს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში საახალწლო კონცერტი გაიმართა, სადაც მონაწილეობა მიიღეს სასახლის აღსასრდელებმა და შემოქმედებითმა ჯგუფებმა, რომლებმაც სცენაზე განახლებული მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრები შეასრულეს. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული საახალწლო აქციის ფარგლებში ღონისძიებაზე სპეციალური ფერადი ავტობუსით სანტა კლაუსიც მივიდა, რომელმაც ბავშვებს სამინისტროს სახელით დაგეგმილი შობა ახალი წელი მიულოცა და ყველა მონაწილეს საჩუქრები გადასცა. საახალწლო ზეიმზე თოვლის ბაბუაც იმყოფებოდა. პროგრამა ძალიან კარგი შედგენილი იყო, ხალხმრავლობაც იყო, ბავშვებმა გაიხარეს, გული გაიმაგრეს. მომავალ წელს შევხვდებით უფრო უკეთესად. კარგად გავარჩა და ძალიან კარგი ზეიმი იყო, ძალიან მომწონდა. დაგვასაჩუქრეს და ძალიან მოხარული ვარ, რომ ესე გვასაჩუქრებენ. ასაკურველი ეს ყოველწლიური ღონისძიება არის და სულ ესე ტკბილად გუშვებენ სახლებს და გვასაჩუქრებენ. მე ასაკურველი აღარ მჯერა სანტას, მაგრამ პატარებს ძალიან გაუხარდა და მოხარული ვიქნები თუ მომავალშიც ესე გაგრძელდება. ღონისძიების დასრულების შემდეგ სანტა კლაუსი კულტურის სამინისტროს წარმომადგენელთან ერთად დევნილ მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველ ოჯახებში საჩუქრებით ხელდამშვენებული მივიდა და იქ მცხოვრებ პატარებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. ჩვენთან სტუმრად იყო თოვლის ბაბუა, დაგვასაჩუქრა. მე მყავს 5 შვილი, 3 ბიჭი და 2 გოგო. დიდი მადლობა სანტას და ორგანიზატორებს. კულტურის სამინისტროს. კი, ყოფებოდით უშუალოდ ოჯახებში, ერთი იყო ტოლმილთა ოჯახი, ეს არის გაბრიჭიძეს ოჯახი, მეორე იყო სოციალურად დაუცველი ოჯახი, აგრეთვე ავადმყოფი ბავშვის პატრონი ჯანელიძის ოჯახში. იმყოფებოდით მრავალშვილიან ოჯახში, 5 შვილიან ოჯახში, ობოლაძის ზვიადის ოჯახში. გადავიცით საჩუქრები, ბავშვები ძალიან კმაყოფილები იყვნენ, სანტა კლაუსთან ერთად დადიოდით. მე მგონი ძალიან ლამაზი საღამო გაკეთდა ეს ყველასთვის. და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კულტურის სექტორთა დაცვის სამინისტროს, მის წარმომადგენლებს, რომლებმაც ასე გაახალისეს და გაალამაზეს ჩვენი ბავშვების გულები. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ეგიდით ამავე დღეს სანტა კლაუსის აქცია საქართველოს 69 რაიონში გაიმართა.